Монацилеობა მერაყის ომში ამერიკელი სამხედრო მშევლების მომზადებამ ქართული შეიარაღებული ძალები გადააქცია ძალიან საშიში მტრად. ქართული შეიარაღებული ძალები არ არის იგივე, რაც 15 წლის წინ, როცა მოხდა ქონების გაყოფა. Ეს არის თანამედროვე მაღალ მობილიზებულად მომზადებული ჯარი და ძალები, რომელიც აღჭურვილია თანამედროვე იარაღით. Კარგად ნასწავლი და კარგად მომზადებული Тундац практикули мокмедебисас, игиве ираqis магалитзе. Им моментше საქართველოს შეერაღებული ძალები მსოფლიოში საუკეთესოდ მომზადებულები იყვნენ. Карги ра, пасухс ваги. Мсოფლიოში, мсოფლიოში. Картული ჯარის დასამარცხებლად რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ საბრძოლო მზადყოფნაში გადაიყვანა ლამის მთელი მისი ძალები. Ძალები მესამე მეოთხე დღეს საბრძოლო მზადყოფნაში იყვნენ. სამხედრო ნაწილები, რომლებიც განლაგებული იყო მთელ რუსეთში. Цимбирис 76-ე საჰაერო სადესანტო დივიზია არსებითად სამხრეთისკენ ჩამოწიეს. Ამას სულ მწარე იუმორით ვამბობ. Ღმერთმა არქნა, რომ ამ დროს კიდევ ესტონელებს გამოეხატა ტერიტორიული პრეტენზიები და ამ პრეტენზიების დასაკმაყოფილებლად რუსეთის წინააღმდეგ გამოეყენებინათ საკუთარი შეიარაღებული ძალები. Машин ესტონელები მოიგებდნენ და მოსკოვში ჩამოახცევდნენ. ქართველებთან ხელჩართულ ბრძოლაში პირველები შევიდნენ 58 არმიის შტაბის ჯარისკაცები. ისინი ცდილობდნენ ცხინვალში შეჭრას დაბა ჯავის მხრიდან, თუმცა მთლიანად განადგურდნენ. ჯარის სარდალი ანატოლი ხრულევიც კი დაჭრეს. Ай, я Москве дагверха. Асети рам аравис ар унахავს. Ай. Эс дарча сул батальонида. Ик ყველაფერი იწვის. Цოფა ბიჭების გამო. Сами ეკიპაჟი ცოცხლად დაიწვა. Პირდაპირ ჩვენს თვალწინ საბრძოლო მანქანებს თავები მოძრა. Амის დედაც რა არეულობა? Ик ყველა განადგურეს. Амის დედაც. Нафт გადამზიდები აფეთქდა. ჭურვები იწვოდა. Амис дедац. Კიდე ერთი ტანკი აფეთქეს. Უკვე სამი ტანკი აფეთქეს. Არეულობა. დაიწვა ყველა საწვავის ტანკერი, ყველაფერი იწვის. Არავითარი გზა, ტყვიებიც აღარ გვაქვს. Короче, разъебали. Дагверха. Деда гვიტირეს. Моклет შეიკრიბა колонна журналистებთან ერთად ჩვენთან ერთად მეთაურად არმიის გენერალი ხრულევი ხოდა წავედით იმედი გვაქვს რომ ქართველები არიან რა მაგრამ ქართველები აღარ არიან ის ქართველები უკვე გამოცდილება მიღებული აქვს ავღანეთში ერახში ხო ერახშიც და ავღანეთშიც მათ ახლა ყველაზე დიდი კონტინგენტი ხყავთ ევროპიდან 2000 კაცი ჩემი აზრით მადლობა ღმერთს რომ 2-3 ბატალიონი მომზადდა სხვათა შორის ვინც ეს ყველაფერი გაიერა ვინც იყო მობილიზებული სადღაც 1900 კაცი ძალიან კარგად გამოავლინეს თავი მათ ჰქონდათ უმაღლესი დონის კავშირი მთლიანად ამერიკული მთლიანად გაგვითიშეს კავშირი მათ ეყენათ საჰაერო ძალების საწინააღმდეგო დანადგარი ვინც მათ ემსახურებოდა ეს სხვა საკითხია მაგრამ ამ სიტუაციაში მათ ჩამოაგდეს რამდენიმე ჩვენი თვითმფრინავი თუ 22 შატლით ხუთდღიანი კონფლიქტის დროს რუსულმა საჰაერო ძალებმა დაკარგა 8 თვითმფრინავი ექსპერტების აზრით ეს მოხდა იმიტომ რომ რუსეთის თავდაცვის სამინისტროს უბრალოდ დაავიწყდა გაგზავნა დირექტივა საჰაერო ძალებში და როცა გაახსენდა უკვე დრო აღარ იყო თვითმფრინავები უნდა შესულიყვნენ ბრძოლაში წინასწარი მომზადების გარეშე განგაშის ზარზე წამოყარეს იყო დაგეგმილი დავალებაც ეწერა რომ საქართველო ასე ვთქვათ გრუზია მუხანათურად დაესხა თავს სამხრეთოსეც ახლა ფინალისკენ მიდის რამდენიმე სარაკეტო დანადგარის ინსტალაცია გრადები რა ტრაგედიით დასრულდებოდა ეს ოპერაცია არავინ არ იცოდა ის რომ ქართველი საჰაერო ძალების საწინააღმდეგო სისტემა ჩამოაგდებდა სამ რუსულ თვითმფრინავს და ერთ-ერთი იქნებოდა თვითმფრინავი ტუ-22 ამ კლასის ბომბდამშენი რუსულ ავიაციას არ დაუკარგავს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ფიქრობდით რა თქმა უნდა ვივარაუდეთ მაგრამ ასეთი ძლიერი წინააღმდეგობა მტრის წინააღმდეგ Сторет Сахаэро тавдацвис сашвалебебит. Ар велоди. Нет, потому что Радган асе ар შეიძლება და მომختارებო 21-ე საუკუნეში.